დღევანდელ ვიდეოში მე ვითამაშებ I'm not a robot. თამაში, სადაც შენ უნდა დაამტკიცო, რომ შენ არ ხარ რობოტი სხვადასხვა ტესტების შესრულებით. იწყება მარტივი ტესტებიდან და თანდათან რთულდება. თუ გაინტერესებთ დავამტკიცებ თუ არა, რომ მე არ ვარ რობოტი, უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. დღეს უნდა გავარკვიო, ვარ თუ არა რობოტი. ასეთი საიტია, სადაც არის რამოდენიმე ტესტი და ამ ტესტს თუ გაივლი, არ ხარ რობოტი. და მოდი გავარკვიოთ. პირველი, რა თქმა უნდა, ალბათ ყველას გეცნობათ, უმარტივესია. არ ვარ რობოტი. მეორე, უნდა მოვხაზოთ stop sign-ი, ძალიან მარტივია. კარგი, ახლა ჩავწეროთ. F N Z Z S D. უმარტივესი. ბოსტნეული არის S S S და S. ეს კარტოფილიც? კარგი, უმარტივესია, ჯერჯერობით ძალიან კარგად მივდივართ. ახლა უბრალოდ ხიდი უნდა გავასწოროთ. ესეც ასე, წესით. რა დარჩა? Всё. არა? აი всё. ტიკ-ტაკ-ტო. კარგი, ამას უნდა მოუგოთ. X კი 0 კი, ოკეი. მოიცა, ახლა ფერო დამთავრდეს, რა მოხდება? არა, აშკარად უნდა მოუგოთ ჯერ. კარგი, თავიდან ვცადოთ. X კი. აქაც, ახლა მოუგეთ. შეხედეთ, თან რა მარტივად. ბუმ. კარგი, stop sign bike. კარგი, ახლა ეგ უნდა ვიპოვოთ. ეგ სიტყვები. სტოპი, სტოპი, სტოპი. ჯანდაბა, სად არის სტოპი? მოიცა, ესე მოჟნა ბაიკი? თავდაყირა რო იყოს. ეგ არ ვიცი, კაი, ეგრე იყოს მონიშნული ჯერჯერობით. სტოპი სად არის? ვახ, ვერ ვხედავ. S T O P. ესე მოჟნა? თავდაყირა რატოა ყველა? და sign-ი S I G N. ეხლა არ მითხრათ, რომ ეს სწორია. ადაობ? რა უცნაური ტესტია. კარგი, ეს ძალიან მარტივია. მოიცა. რა ვქენი ახლა? ერთი წამით. მოიცა, რა უნდა ვქნა? გასაგებია. ესე უნდა მოვნიშნო, როგორც ჩანს. всё, მორჩა, მარტივად. კარგი. ოპა. როგორც ჩანს, თავში უნდა ჩავარტყა. მორჩა? რაო? ვალდო რა არის? ვალდო რა ჯანდაბაა? კაი, მგონი ეს კაცი უნდა ვიპოვოთ. რა მხილა? კაი, მოდი არა. ესე იყოს და ვიპოვი რამენაირად. კაი, ანუ ესეთი კაცი უნდა ვიპოვო. ვაიმე, ძალიან რთულია. ეს ხო არ არის? კი, ეგ ყოფილა. კაი, ამით ეტყობა ძალიან მარტივი იყო. ჩიხუახუა. მოიცა, აქ ესაა ჩიხუახუა, ეს ესეც. ყველა ჩიხუახუა. ხო. მარტივად. კარგი, ესეც მარტივია. არა? Traffic light-ი. მთლიანად? რა? გადაო, ბაბა, რა არის? მარტო ეს ორი? მეღადავებიან, ხო? რაღა მოუნიშნო, ყველაფერი მოუნიშნე. აჰა, მთლიანად მოუნიშნო. არა? კაი, ესენი აშკარად გამოსარიცხია. ესენიც. რატო არ შვება? კაი, მოდი ხელახლა დავიწყოთ. Traffic light. კაი, ეს. ესე. რა არა? კაი, ჰა, მთლიანად მოუნიშნავ ისევ. ოხ, ჩემი. Am I robot? კაი, კიდევ სხვა. ანუ ეს, ეს, ეს და ეს. აუ, რა დებილი ვარ, რატო? Without traffic light-ო. მერთო ჩემო. აჰა. ადაობ. I'm not robot. კაი, I'm not robot. I'm a robot. კაი. კაი. I'm not robot-ი უნდა მოვძებნო. I'm not robot. მერთო ჩემო, რამდენია? აი აგე რა, I'm not a robot. всё. Parking spot. რა უნდა ვქნა? ვატარებ, ოკეი. მოდი აი ასე შევაყენო, ძადნით მიყვარს ხოლმე მე შეყენება. აუ, რა მაგარია. აი ასე მარტივად შევაყენოთ. ოპა. Всё. ვერ არა? Всё, კი. ვაიმე. უფს, შევეჯახი შემთხვევით. კარგი, მიდი, შედი. ოპა, ძალიან მარტივად. შედი. აი, კაია. მორჩა, მე-16-ზე ვართ უკვე. ჯერჯერობით კარგად მივდივართ. ტექსტი. პირველი რასოა? G, მერე არის V, მერე არის 4-იანი მგონი. მერე L, კიდევ და 2-იანი. მორჩა. წრე დავხატო? როგორ დავხატო? ერთი წამით. Draw a circle round this. გასაგებია. კარგი. ვეცადოთ. არა, უკვე ჩავიჭერი. კარგი, მიდი რა. ჩანთაბა, რანაირად უნდა დავხატო წრე? ვა, რთულია. არა, უკვე წითელში ვარ. კარგი, 92 ჯანდაბა. არა, სულ გავაფუჭე. კარგი. არა. ისევ 92. ჯანდაბა 91. ვაიმე რა ახლოს ვარ? არა. არა. ჯანდაბა რთულია, რანაირად უნდა დავხატო? 93! ჯანდაბა! ბოლოში როგორ გავაფუჭე? ბოლოში ამეცდა. არა! კაი, მორჩა. I'm locked in. Всё. კაი, ჯანდაბა, ეს არ იცვლება. არა, всё. გონი ცხელა მე. მორჩა, აი ახლა ვიზავ. არა! ბიჭო, მაგარი რთულია. ან მე ვერ ვაკეთებ უბრალოდ. ხატვაში ვარ მაგარი. ვაიმე ვქენი. თან 96%. Fire Hydra, კაი, S და S. S. მორჩა. აქ რა უნდა ვქნა? სიბნელეში ვიპოვოთ ასოები როგორც ჩანს. კარგი. K, კიდევ K, ხუთიანი, U და V. K, ხუთიანი, U და V. კაი. არა? K პატარა ასოებით? ვერ ხვდები. რავი, თან მიმდევრობით უნდა მივყვე? მაშინ K, ხუთიანი, კიდევ K და მერე V. კი, მართალია. ეს რა ჯანდაბა? ბეღურა? არა. რავი. პეპელა? Butterfly. პეპელა ყოფილა. კაი, diamond pickaxe. კარგი. უმარტივესი ვაიმე ღადაობ. ეს რა შემხვდა Minecraft-ის? მე რო ამას ვერ გავაკეთებ. Diamond pickaxe-ი. მორჩა. დაქი უნდა დავიჭირო. ოკეი. მოდი აქ. არ წახვიდე. ოპა. გიტარ cat. კარგი, გიტარიანი კატა უნდა ვიპოვოთ. გიტარიანი კატა რას ქვია? გიტარიანი კატა? What? აქ გიტარიანი კატა სად ვიპოვო? ალბათ სადღაც აქ. არა. არც თუ ისეთი ადვილი ყოფილა, როგორიც მე მეგონა. და თანდათან უფრო რთულდება. საჯანდაბაშია გიტარიანი კატა. ცოტა არ იყოს უკვე დავიღალე კიდეც. ახ, ჩემი, დავიტანჯე უკვე. ვაიმე, აი სად ყოფილა გიტარიანი კატა. გადაობ, რამდენი ხანი ვეძებე? წარმოდგენა არ გაქვთ ახლა თქვენ, რამდენი ხანია ვეძებ. რა, თვალის ტესტი, მე სათვალეები მჭირდება, ეს რა არის? Last-ო, კაი, ესე იგი, ჩვენ აქ გვჭირდება I, D, F, Z, F C Z P. უფრო სწორად. უიმე, თვალის ტესტი არ მჭირდება, გავლილი მაქვს, აქ რუიანი წერია ჩემი აზრით. ეს რაღა ჯანდაბაა. აქ რას უნდა ვხედავდე? Number of dots in the, კაი, ანუ წერტილები. მოიცა, ყველგან წერტილი არ არის ესენი? 1 2 3 4. არა, აქ არ არის წერტილი. კიდევ სადმე ხო არ არის? არა. კაი, მარტო ამ ადგილას არ არის წერტილი. 1 2 3 4 5 6 7 1 2 3 4 5. 5 ჯერ 35 და ესე იგი 34. მარტივად. რომელია განსხვავებული ფერის? What? ყველა ერთი და იგივე ფერისაა. ეს? არა, ეს? არა? ეს მაშინ. ეს არის განსხვავებული ფერის. არა! აუ, გავაფრენ. ეს? ო, თვალის ტესტში ჩავიჭერი მგონი. What? სხვადასხვა მხრიდან რო შევხედო, არა? კაი, ყველას მოვნიშნავ, რა ვქნა ახლა? ეგ რანაირად იყო განსხვავებული? კარგი, express yourself. აქ რა უნდა ვქნა? ჩემი თავი დავხატო? ესეც თვალები, ესეც პირი. რავი, მეტი რა გავაკეთო? აქ შანსი არა ეგეთი ნახატი ის იყოს. Yourself რო დავწერო? J U R E L F. ბუმ. არა. კაი, ხელახლა. Yourself. არა? საინტერესოა. რა უნდა ვქნა ამით? აჰა. ყველაფერი გამოვიყენე უბრალოდ და ეგ იყო? კარგი, დავაპარკინგოთ. მარტივია, ჩემთვის არაფერს სირთულეს არ წარმოადგენს ესე პარკინგი. ასე მივალთ, შემდეგ, უფს. აქ ცოტა ამერია. აი ესე ვაყენებთ. მიდი უკან, ეხლა ასე ვქნათ. ცოტა განზე მომივიდა, მაგრამ არა უშავს. არა, არ ჩამithვალა. აი, გამოვდივართ ასე, მივდივართ უკან, ესე. всё. ეხლა ხო მაინც? კი. მოიცა, ახლა ასე უნდა ჩავაყენო? გიჟები ხო არ ხართ? მიდი. ოპა. უფს. მიდი, კაი ბიჭი. დატრიალე, ცოტაც. აი ესე. არა? აჰა, უკეთესად ჩავაყენე. მორჩა. აქ რა უნდა ვქნა? უნდა შევაერთო ერთმანეთთან? აა, გასაგებია. უმარტივესი. ეს ასე შევაერთოთ, ასე, ეს ასე და ეს ასე. всё? არა? რა დამრჩა? მგონი ყველა უნდა შევავსო, მაშინ ეს ასე შევაერთოთ და ეს ასე და ეს ასე. всё. მარკეტინგი. კაი, ვიყიდოთ. არა, რა ვიყიდოთ, გავიყიდ. ფაიმე ჯანდაბა, სად ვიყიდე? ხელახლა. მიდი, ჯერ არა. ოპა, ვიყიდეთ? აი, გავყიდეთ. მინუს წაგებაში რატო ვართ? დაბალზე ხო ვიყიდეთ? აქ ვიყიდეთ, აქ გავყიდეთ. დაბალზე ჩამოდი. თუ მორჩა. აი, ვიყიდეთ. ოპა, გავყიდე. ოპა, აქ გავყიდოთ, ნახეთ სად გავყიდე. მიდი რა, ადიზევით. ოპა, გავყიდე ერთი. გავყიდე მეორეც. 2000-ზე ვარ. მორჩი ძლივს, როგორც იქნა. აი, ცოტა შევისვენოთ, კვალ-კვალ დავლიოთ. 29-ზე ვარ. კაი. ყველა ნივთი უნდა მოვნიშნო, რასაც სული აქვს. ამას სული აქვს. სული ანუ რომელიც ცოცხალია, ხო? ესენი. არა. კაი, მორჩა. მწერს სული არ ქონია. კაი, ეს ძალიან მარტივი იქნება წესით. ესე გამოვიტანოთ აქეთ ამ მხარეს. ესეც შუაში, აქ stop sign-ი. იმედია სწორედ ვაწყობ. всё, მორჩა. მარტივად. Traffic lights, კარგი. მორჩა. მარტივი იყო. კაი, უნდა დავიმახსოვრო. პამ პამ პამ. ეს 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 ეს. ეგ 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 ეგ. ეს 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 ეს. მორჩა. მარტივად. ა ხ ეჩ ეგ რასოა? ო და ნ. ეს R, ეს X-ია, ეს H, ეს A-ზე არ ვარ, სიმართლე გითხრათ. ეგ რას ვა, C? ეს მართლა რა არის? კაი, ხელახლა. M G A. ეს რა არის? M D. რისი ლოგოა, წარმოდგენა არ მაქვს. N. კაი, კიდე სხვა. ეს L, Netflix-ი, McDonald's-ი, ეს ალბათ B არის და ეს D. მორჩა. კაი, მონიშნეთო ყველაზე დაბლიდან ყველაზე მაღლამდეო. რა? მე რა ვიცი ამდენი მათემატიკა? გიჟები ხო არ არიან? ახა ეს არ დამათულებიოთ, გაფიცებ, ხარდაო. კაი. Infinity ყველაზე მაღალი. ეს არის ბოლოში. კარგი, რომ მივყვეთ, ეს არის infinity, ანუ უსასრულობამდე მიდის, ანუ ეს იქნება ბოლო. სხვა ეს ფესვიდან 4 და რაღაცა ასე რომ დაბლა იქნება. პირველი შეიძლება არა, მაგრამ პირველი აი ეს არის მგონი, იმიტომ რომ რავი 7 რო გავყოთ 12-ზე 0 მთელი რაღაცა ასე რომ ძალიან დაბლა. ესეც ძალიან ბევრია, 7-ის ფაქტორიალი ძალიან ბევრია. რავი, პირველი ალბათ ეს იქნება, მეორე ეს. ახლა ამას ვერ დავითვლი ყველას, ხადაო. ლოგარითმებში ძლიერი დიდად არ ვარ, ასე რომ არ ვიცი. ეს რა არის, საერთოდ არ მახსოვს. ინტეგრალიც წარმოდგენა არ მაქვს რა იქნება, ასე რომ არ ვიცი, რავი, პროსტაზე რომ მოვნიშნო არ შეიძლება? ესე. არა. კაი, ეს უნდა დავითვალო მაშინ. კაი, პირველი არის ეს, აუცილებლად 0 მთელი რაღაცაა. აქედან ფესვი ამოდის 4 და რაღაც, ზუსტად არ ვიცი. მაგრამ ლოგარითმებიდან, კაი, მოიცა ამას გამოვთვლი. კაი, ლოგარითმებში ეს 1 და რაღაცა, ასე რომ ეს არის შემდეგი. შემდეგ ეს მოდის. შემდეგ წარმოდგენა არ მაქვს. კარგი, ახლა აი ამას გამოვითვლი. მოკლედ ეს გამოვთვალე და არის 15, მაგრამ 15-ზე პატარა ეს ყოფილა თურმე და ასე რომ ესე უნდა მოვნიშნო. შემდეგ წარმოდგენა არ მაქვს, აქედან 1-1-ია, ან ეს, შემდეგ ეს და ეს. არა. კაი, მაშინ ჯერ ეს იყოს, მერე ეს და მერე ეს. არა, კაი, რაღაც შემეშალა. უი, აი ეს შემეშალა თურმე. ჯერ ეს არის, შემდეგ ლოგარითმია, შემდეგ ეს, ანუ აქ შესწორება დამავიწყდა. შემდეგ ესე მოდის და ესე ძლივს. კარგი, ეს უნდა დავიმახსოვროთ. კარგი, აქ. ეს არის პირველი გამოვიცანით. კარგი. ეს და ბოლო, მესამე ჯერ. კარგი. კაი. აბა თქვენ თუ იცით, დაწერეთ კომენტარებში გამოიცანით თუ არა და აი ეს არის. ვინც გამოიცანით ყოჩახ. 36-ზე ვართ. ოპა, ეს თამაში მიყვარს, ღადაობ. მოდი დავთამაშობ მეთქი, რო გითხრათ მოგატყუებთ. ოპა, შეხედეთ თურმე აქ რა თამაშები ყოფილა. 1000-მდე უნდა ავიდე როგორც ჩანს. 10-ღა დამჩა და მორჩა. Verify. AI generated-ი რომელიაო? ეს ადამიანის გაკეთებულს გავს, ეს რეალურია. აი ეს არის AI. არა? კაი, მაშინ ეს. არა. ყველა კაცი რომელიც AI generated-აო. კაი, გასაგებია. ესენი? გავაფრენ ახლა. ეს უეჭველი AI-ია? ეს არ ამგონია, მაგრამ რა ვიცი და ეს ნახაც გავს AI-ის გაკეთებულს არა და ეს ორი. ვახ, აღარ ვიცი. შემდეგი. აღარ რა? ამით არაფერი არ იცვლება? რავი, ანუ ეს კაცი უეჭველი AI-ია, ესეც კაი, ჯანდაბას რაღაცა ნახატი თუ არ არის AI შეიძლება გააკეთდეს, მაგრამ შემდეგი რომელი? ეს კაცი? What? ეგ როგორ იყო AI? კარგი, ესე იგი, აქ დავაპარკინგოთ. ეს ის არის მგონი. სწრაფად რომ მიდიხარო, რას დაარტყავო, ბავშვს თუ მოხუც ქალსო და ტორმუს. კარგი, რა ვიცი, ანუ აქ მოხუც ალბათ, ხო? ბუმ. Oops. My bad. აი კიდევ ერთხელ. ოპა. არ წავაგე და შევაყენოთ, რავი. ოკეი, მორჩა? აუი, არა. ბიჭო, ახლა გავაფრენ, რავი, მეტი რა გავქნა. აუი. ვერიდან მოვლა შემიძლია თურმე. ეგ არ ვიცოდი. და ეს რა არის? Please enable the camera-ო. ამჯერად მარტო. რა ხდება ახლა? რა იყო ეს? Enter text. ა, კ. კი არა და კ, ა და ერი. ნუ, კაი, გასაგებია. უნდა მოახვედრო. გ 6-იანი შემდეგი და შემდეგი არის ესი. არა, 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 არა. ვერ ვქენი, ჯანტაბა ადრე მომივიდა. აი. მოიცა წაშლისას. ჯანტაბა. ზეო, მორჩა. გრეივი. რა უნდა ვქნა აქ? ეს ავანთოთ, ყვავილები ავიღოთ. მივიტანოთ. რა ხდება? გავწმინდო? მგონი ყველაფერი მოვაშორე, ხო? გავიდეთ უკან. მორჩა. კაი, conversation. Message უნდა მივწერო? Hey. What's up? Not much, just checking if you are a real person. I am a real person. How about you? ანუ, არაფერს ისეთსო, მაინტერესებსო ხარ თუ არა რეალური ადამიანიო და მეთქი, კი. I am a 22 years old boy. კარგი, 12% შევავსე. That's a bit information. I have a bike. ხო, ასევე ბაიკებზე გამახსენე და არ დაგავიწყდეთ ჩემი Instagram-ზე გამოწერა. თუ გაინტერესებთ ბაიკის კონტენტი, ძალიან გავაქტიურდი Instagram-ზე. თითქმის 20,000 გამომწერზე ავედი უკვე. I live in Georgia. კაი, ახლა ვეტყვი რომ მე დავამთავრე BTU-ს უნივერსიტეტი მეთქი, უბრალოდ. რავი. 30%-ზე ავედი. მშვენიერი. IT-ზე ვსწავლობდი მეთქი, 40%-ზე ავიყვანე. Development. კარგი, მოკლედ მე Android-ით ვარ მეთქი დაინტერესებული, მაგასაც მივაწერ, იმედია დაბლა არ ჩამოვა. 60%-ზე ვართ. მშვენიერი. და კიდევ რაღაცეები უნდა უთხრა. კარგი, მორჩა. მეთქი მალე სამსახურს დავიწყებ მეთქი და ეგრევე 100%-ზე შევივსო. What? არ ველოდი ამას. კარგი, აქ რაღა უნდა ვქნა? მგონი მაგიდა უნდა გავაკეთო. ეს What? რა გავაკეთე? ჩემი შანსი არ არის. ახლა არ მითხრა რომ ამას უნდა მოვუგო. ახ, მე ჩესში საშინელი ვარ. What? აი მოდი გავადიდოთ. გიჟები ხო არა ხართ, არ ვიცი ჩესის თამაში. აუ, ჭადრაკი რამდენი ხანია არ მითამაშია, ბიჭო. დაჟე გახსნებიც კი აღარ მახსოვს, რავი, რა უნდა ვქნა. ეს მოვკლათ. მოკლა, ამით ვერაფერს შვები. ეს გადმოვიტანოთ აქ. ამით ეს მოვკლათ. აუ, ჯანდაბა. ო, მე მაგარი ვარ ჩესში. ეს აქ წავწიოთ. უიდე და დაემუქრა. ეს აქ რომ გადავიტანო, მოკლავს. ამას აქ ჩავიტან. ახლა ამას აქ წამოვიყვან. კი, აქ წამოვიყვან. უსაფრთხოდაა ჯერჯერობით, ამაზე საშინელი ჩესი ალბათ არ გაქვთ ნანახი, მაგრამ არა უშავს, რა ვქნათ. უიდე და ეს როდის გადმოდგა? მაგარ გაჭედილში ვართ. ამით რო აქ გადავიდე. მერე რა ვშვები, არც არაფერს. ვა, საინტერესოა. დედოფალს მიკლავენ. ამითაც ვერაფერს ვშვები. კაი, დედოფალი უნდა წავიყვანო სადღაც. მაგალითად, აქ. კაი. ამას აქ გადმოვიტან. მაგით ემუქრება. ამით მოვკლავ. მაგან ეგ მომიკლა, ამით ამას მოვკლავ, მაგრამ მერე დამერხევა. ხო, მერე დამერხევა. ჯანდაბა რა ვქნა ახლა? ამით რომ მანდ წავიდე, ცხენს მომიკლავს. ცხენს მოკლავს, მოვკლავ. არა, მერე ამას მომიკლა. აუ, ჯანდაბა. კაი, ეს რო აქ გადავდგა. მოკლავს ცხენს. დაემუქრება ამას, წავაგე. აზრი არა აქვს. ამით მოვკლა, მომიკლავს, წავაგე. დაგებულია. არა, ცხენი უნდა გადავაადგილო. მაგალითად, აქ. მერე რა ვქნა აქ რო გადავაადგილე? რავი, რაც იქნება, იქნება. ოპა. საინტერესოა. კაი, ჰა, გადავდგათ. ოპა, დაემუქრა, ამას აქ გადმოვწევ, მომიკლავს. მეფეს წავიყვან, არ გვაწყობს. არა, ქვინის დაკარგვა ნახდად არ გვაწყობს. კარგავთ ჩვენ ახლა ამას. ამ საწყავს ვკარგავთ. მეფე წავიყვანოთ აქ. უი, ეგ როგორ დამავიწყდა? Oh, I lost. კაი, წავაგე. GG. კაი, ჭადრაკს ვერ მოუგებ მე ამას. საინტერესოა. დედოფალი. ეს რა არის? დედოფალი რატოა ეს? ორი დედოფალი მყავს? ერთი წამით, რას იძახი? ორი დედოფალი მყავს ბიჭო? კაი, ეგ ანუ რო აგებ რა, დედოფლები ხდებიან? უი, ეგ აღარ ვიცოდი. კაი, ეგ ახლა შევნიშნე. ეგეთი ცუდიც არ ვარ ჩემში, რომ ეგრე წავაგო, ხო, ორი დედოფლით. თუ ვარ? ნახოთ, დავემუქროთ. ამით ეს მოუკლა, რა აზრი აქვს, ხო? მოიცა? პრინციპში აქ, მოდი, ეს აქ გადმოვიტანოთ. ეს აქ გადმოვიტანოთ. ეს ამით მოვკლათ, ეს აქ ჩავიტანოთ. ეს ასე. ოხჩი. უფს, ამას ვიცავთ მაგით, მაგრამ მოდი მოვკლათ. ესე. ეს მან დავიდა, აქედან ამას გამოვაქციებ. ახლა რატო არ მოკლა მიგვირს? ეს მოვკლათ. ამას ემუქრება. ამით ვერაფერს ვაკეთებ. მოდი აქ წავიდეთ. ეს ასე მოვკლათ. კაი, მოდი ცხენს არ ვათამაშებ და რატო არ ვათამაშებ ცხენს? ეს აქ გადმოვიტანოთ, ამით ეს მოვკლა? აი მოვკლათ. ეხლა ამით ვითამაშოთ. უი, ემუქრება. არა, რა სისულელე გავაკეთე ეხლა, ბიჭო. წავაგებ. ამასაც ვკარგავ. ვაიმე, კიდე წავაგე. ვახ, ბიჭო, ორი იმით წავაგე. ეგეთი ცუდი მოთამაშე როგორ ვარ? აუ, ღადაობ, ეგეთი ცუდი რანაირად ვარ. კაი, ეს აქ წავიყვანოთ. ეს ჩამოდგა მანდ. კარგი, ეს რო აქ ავწიო, ვიცავ ყველანაირად, ასე რო ავწიოთ. ახლა ამას რა გეგმა აქვს? საინტერესოა. კაი, ეს აქ გადმოვდგათ. ამით ამას არ მოვკლავ, რადგან ეს უმიზნებს. ეს აქ გადავდგათ. ამით აი ეს დავბლოკოთ, ამით ეს მოვკლათ, ამით ემუქრება, ჩამოვიყვან დაბლა. ვაი დედა, არ მომიგოს ახლა. აქ გადმოვიტანოთ. აქ ავიტანოთ. მოუკლათ. всё, წაგებული აქ. ეს აქ ავიტანოთ, ამით ეგ მოვკლა რად მინდა. აჰა. ვუი დედა? კაი, ხა ეს მოკლათ, ეს ამას მოკლავს. შემდეგ კიდევ ასე ავიტანოთ ესენი. ეს ასე მოკლათ, ეს ასე მოკლათ. ამას ვიცავთ, ეს კიდე ასე წავიყვანოთ. ეს დედოფალი გავხადოთ, ეს ასე ჩავკეტოთ და ეს წავიყვანოთ, დედოფალი გავხადოთ და იქნება. მოიცადე, ეს ასე, ეს ასე და ბუმ. მოვიგე. და ხო, მე ჭადრაკს არ ვთამაშობ, ასე რომ არ ვიცი, კომენტარებში არაფერი არ მითხრათ. მადლობა. AI girlfriend-ი. Wow! AI შეყვარებული მყავს. რა უნდა ვქნა? Break up with დაჟე ამასაც უნდა დავშორდე, ისედაც არ მყავს შეყვარებული და ახლა AI შეყვარებულს უნდა დავშორდე. მაგარია. კარგი, მოდი დავშორდეთ. We are done. რატო? რატო უნდა დავშორდეთო? იმიტომ რომ შენ გაბრაზებული ხარო ჩემზეო. I cheated on you. No, you just saying that hurt me. იმიტომ ამბობ ამას რომ მატკინო. No, I sleep with your friend Jessica. ამას რა ქვია ვაფშე? ვა, ეგრევე დამშორდა ბიჭო, ასე მალე ყოჩახ მე. ვახ, როგორი წექიო ჯესიკასთანო. ოკეი. რა, 64 floor Empire State Building-ის 64 ფლორი უნდა მოვნიშნო? რა? ოიცახ. 64 რომელია? ერთი წამით რა სიძახი? ანუ აქედან 64 უნდა დავითვალო? გიჟები ხო არ ხართ, შეხედეთ, ეს როგორ დავთვალო? What? სულ რამდენიანია? კაი, მოდი ლოგიკურად მივყვეთ. 1 2 3, კაი, 1 2 არის თითო. ჩავთვალოთ. ნუ ორი სართული. მაგრამ აქ სამი შეიძლება იყოს. კაი, მოდი ჩავთვალოთ რომ ორია. 2 4 6 8 10 12 1 2. ან კი არა და 2. აქ. მე ბოდიშით, ეს არ უნდოდა. კაი, მე გადავები, კაი. დაუშვათ და რამოდენიმე ფლორით დაბლა იყო სართულით. აქ. კაი, მართლა არ დამაცვლებიოთ ახლა. გიჟები ხო არ არიან? კაი, წარმოდგენა არ მაქვს. მოდი დავგუგლოთ. 102 ფლორი აქვს. ანუ 102 სართულიანია. კარგი. ეს როგორ გავიგო ახლა? ეს იცვლება? ეს არ იცვლება მგონი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 33 34 15 მოიცა. 35 თუ აქ არის. ესე იგი უკვე მანდ ვართ. ანუ ეს არის. თუ არ შემეშალა რაღაც. მაგრამ ეს უკვე უქენი. არასწორია. კაი, სადღაც აქ უნდა იყოს მაშინ ამის დაბლა. კიდე არასწორია. კაი, მაშინ ამის მაღლა. სადღაც აი აქ. სხვა გზა არ არის. ძლის, ვაიმე ხატაო. კაი, აქ რა უნდა ვქნათ ახლა? უნდა ვიცეკვო? კაი. ოპა, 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 ოპა. Let's go. რევს მაცეკვებიებენ. What? რატო ვცეკვავ ასეთ რაღაცას? წავაგე? უიმე, ხელახლა. ხო, აქ ამ მუსიკას ხმა უნდა გამოურთო, რადგან copyrights დამადებენ ამ მუსიკაზე, ასე რომ უბრალოდ ვითამაშებ და რომ მოვიგებ მაქედან, რავი, გაჩვენებთ, რომ მოვიგე. ვაიმე. წავაგე, წავაგე. არა, მაინც წავ 80 82%. ბოლოში პირველად გავედი. ძლივს გავედი ბოლოში და წავაგე. ძლივს გავედი ბოლოში და კიდევ წავაგე. Ding dang ding dong დანკი არა მე ვიცი თქვენი. ეს რა არის? მეგობარმა მირჩა ამის გადაღება. ვაი გიორგი! ეს გადაიღეო, უყურე ერთი ამას რა. ჩემი წამება უნდოდა. თქვენ არ დაგავიწყდეთ ამასობაში ვიდეოს დალაიქება და კომენტარებში დაწერეთ მოგეწონათ თუ არა ესე ტიპის ვიდეო. I'm fucking locked in. 87 როგორც იქნა? ვახ, მორჩა! ეს ვიღა? ვაუ! ჩავაბარეთ. არ ვარ რობოტი. ვაუ! Verify button-ი. Let's go. მე ადამიანი ვარ. You are human. ვაუ! შეხედეთ, სერტიფიკატი მომცეს, რომ მე ვერიფიცირებული ადამიანი ვარ. ლინკი აღწერაშია, თუ გსურთ გაიარეთ და ხო, ხმა მქონდა გათიშული. ეგ კაცი რას ლაპარაკობდა, ყველაფერი გათიშული მქონდა. ახ, ჯანდაბა ვერ ჩავიწერე. იმაზე რომ copyright-ი დამედებოდა, მაგიტო ხმა გაუთიშე და იმ კაცის ლაპარაკიც დიდი ალბათობით ვერ მოისმენთ, მაგრამ ნუ არა უშავს. მომილოცა უბრალოდ გამარჯვება. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არქი, ლინკი აღწერაშია, თუ გსურთ გადადით. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.